ეთერში ახალი 12-ზე წახალგვიან ღამით სოციალური ქსელებით გავრცელდა ინფორმაცია, რომ გლდანის ციხეში სპეცრაზმი შეიჭრა, რომელმაც პატიმრებით სცემეს. ვრცელდება ინფორმაცია, რომ ინციდენტის შედეგად ორი ადამიანი გარდაიცვალა. ციხესთან ღამე პატიმრების ოჯახის წევრებთან ერთად ადამიანის უფლებების დამცველმა ნანა ჭაჭაბაძემაც დაადენა, თუმცა ჭაჭაბაძე ციხის შენობაში არ შეუშვეს. მან ვითარების დარკვევა სახალხო დამცველს სთხოვა. სახალხო დამცველის აპარატის თანამშრომლებმა გლდანის საპყრობილეში ერთ საათზე მეტი დახვეს. გამოსვლისას მათ ტერიტორია ისე დატოვეს, რომ ოჯახის წევრებისთვის არ მიუწოდებ ეს ინფორმაცია პატიმრების მდგომარეობის შესახებ. ოფიციალური განცხადება სახალხო დამცველის აპარატმა მოგვიანებით გაავრცელა. ისინი შევიდნენ ციხეში საათზე მეტ ხანს იყვნენ დაახლოებით შიგნით, როცა გამოვიდნენ, მათ არანაირი ინფორმაცია არ მიაწოდეს არც ოჯახის წევრებს, არც ჩვენ, არც ჟურნალისტებს. ისე უეცრად გაქრნენ ტერიტორიიდან. ჩვენ უკავშირდებოდით, გურია ნიუსი ჟურნალისტი უკავშირდებოდა პრეს-ცენტრის ხელმძღვანელს, ომბუდსმენისას, მაგრამ ის არ იძლეოდა ინფორმაციას, იძახოდა რამოდენიმე წუთში თვითონ გავავრცელებს. ჩვენ უხსნიდით მდგომარეობას, რომ ოჯახის წევრები ღელავენ და აქ არის ძალიან სერიოზული მღელვარება, მაგრამ ის ამ ინფორმაციას არ გვაძლევდა.